მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ დღეს გიბრუნდებით გრენით. ეს არის თამაში, ხო, ეს ყველა მიცით გრენი 2-ით, უფრო სწორად chapter 2. როგორ მეზიზღება ეს ორი ტიპი? ხო და ამიტომ კამერას არ ჩავთავ, გამიჭედავს, ამიტომ მოდი დავიწყოთ play, იმიტომ რომ აზრი არ ექნება, მუღამი არ ექნება ეს ორი თუ არ იყვნენ და ესე თუ ვერ დახურეთ. ძალიან მაგ დახურული ეს თამაში და გრენის 3-ს არ გადავიღებ, იმიტომ არ შემიძლია მაგის დახურვა, იმიტომ ძალიან ძნელია და შეიძლება შევძლო და მაინც გადავიღებ, აბა ღმერთმა იცის დავხურავ თუ არა. ამიტომ დაალაიქეთ ვიდეო სანამ დავიწყეთ და კომენტარეთ და რა თქმა უნდა ყველაფერი კიდე. კაი, ექსტრა ნაითმეარ არ გვინდა, ბოტი, კაი, რომელი გვინდა? ბოტ. გრენი თუ იყოს თუ გრენტბა. მოდი იყოს ორივე და წამოდავიწყოთ. აი დაალაიქეთ თქვენ მანამდე გამომიწერეთ და მოდი რაღაც აღჩენიათ დავიწყოთ. ბაჩე. ეხავე მეგობრებო, დავაი დავიწყოთ. დაალაიქეთ, ლაიქს გლიჯეთ. დავაი, მიდი. შედი. ოხ, როდი შევა ეს ახლა? არა, პრინციპში მალე შევიდა. კაი, დავაი დავიწყეთ. დაიწყე რა, იმენა რა. როგორ არ მევასება ესე? რო დგები რა და რო უნდა უსმინო. უსმინო რაღა ძმა. დავაი. აუ მოიცა. მოიცა მეგობრებო, ეხავე. ეხავე. აუ რას მიჭედავს თუ არა? არა გაჩე, ამას გავასწორებ ამას სარკეს. სიო, დავიწყე. აი შევიდეთ. აბა იქნება აქ იყვნენ. არა, აქ პრინციპში არ არიან აქ. პრინციპში არ ჩანს. ნუ კაია ძალიან. Very good. კარგი. რას ხო ჩამოვედი შენ? აა, ფანჯარა ყოფილა. აი აქ ხართ? დამპლებო. ადი ჯეჯობით ხმა არ გვინდა, არ გვჭირდება რა შეგვინდა. კარგი. ეს მეგობრებო თუ არ გახსოვთ ეს თუ არ გახსოვთ მე არ ვადებდი მუსიკებს ჩემ არცზე და ეხა ვადებ. ეს სიმღერა მიყვარდა და ოცნებობდი ამაზე. როდის დავდებდი ხო და ეხა ვდებ. კაი, აბა რა ვქნათ ეხლა? როგორ გავიდეს? მოვლენ თუ არა? თუ მოდიხარ მოეთრიე. ანუ აქ ეს უნდა გავააქტიუროთ, ხო და ფრთხილად. ძალიან აუ იცი ხო ეს მაგარი ის ხო ბიჭო აქ იმინა ტიპები არაფერს არ გაცცენ. აი ხა ეგ მე ჩამოვაგდე მეგობრებო. ეგ ვაო არ მინდა სიკვდილი. მადლობა. იდე ანუ კაი არა აქეთ რატო დავედი რა ბანძი ვარ? კარგი საით წავიდი ახლა. წელი აქვს. რა აქ უნდა ჩახვიდე თორე იმედი აქ რამე იქნება. აუ აქ კლუჩი უნდა ხო ვენჩი. ვენჩი გვინდა რა. აი ხა იმედი აქ არა მოვა. უე ბიჭო შეიძლება ჩამოშვა ხო არ მიღა და. ჩემი კუჭი ვკორტონე, იმედი აქ არა მოვა. წადი ადი. არ მინდა აქ რომ მოხვიდე. ნამდვილად. იმედია წახვიდა. წავიდა? კი. კაია მეგობრებო. აი უაუ, ტიპი აქ. აი ეს დაკეტა ეს კარი. გრენდპას იქ რო აქ ჩამოკიდებული გასაღები, ვინც არ იცით, აი ეგ უნდა წავართოთ. რო იცოდეთ. აი ავიდეთ ზემოთ, ძალიან კარგით. პირველად სიო ეგა. მე აქ რამე იქნება. არა ეს არ გჭირდება, ამიტომ დავუფიქრე ცოტა. მითი გვინდა, კაი. ჩართე ეს სიმღერები ძალიან ვინჩი, ოკეი. ეს ვინც არ იცით, ხო იცით რაში გჭირდება. მოდი ცოტა არ იყოს. იქ რობარია გვინდა. აი ხა ამას რამე გავიქცე. ესე გავიქცე? კაი. გრენდმა საიდაა? იმედი აქ არ იქნება. ტიპმა მახიდა ნახე. აქ ხარ ხო გრენდმა? ბაბუ აქ არ იყო რა ბაბუ. ვა აქ არის? რაღაცა მომიშენა. ბაბუ. აქ ხარ ბაბუ. კაი, მანდ იყავი ბაბუ. შენ გაჩერდი რა დამპალო ქალო გრენი. ვითომ რომ მაგარი არის რა. იმენა ტიპი იმაგრებს თავს. ეჯობიც. რა ჯანდაბა გავაკეთე, რატო დავაგდე? ახლა შეგვიძლია გადასვლა. ხო და მერე წავალთ მითი ვინც არის ეგა, უნდა დაუდოთ მაგობობას. მერე მოგცემს რაღაცას, რაც გჭირდება. მალე უნდა გავეცილოთ თქვენთან, თუ არა დარხეული გვაქვს. რადგან შეგვიძლია ავიღოთ. ბაბუას გასაღები მინდა ძალიან. ხო, ვინც არ იცით ახლა გეტყვით რატო გჭირდება ეს ბაბუას გასაღები? გეტყვით, იმიტომ რომ გჭირდება რომ ანუ გავაღოთ ის საუკეთესო ადგილი რაც გჭირდება. იმას რომ გავაღებთ იქ არის რაღაცეები. კაი, გავედით. მოდი ჯერ ანუ ეს ორი სანამდე გამოდის. მოდი კარს დაგიკეტა. აუ, მე კარი დაგიკეტა. ტიპი აღებს, მაგარია. ეს არის კიდე მეორე ნაწილში სლენდრინას. აი ბუქი გამოვწიოთ. გრენს აქ არის ხო? რა რა ეხლა რა. ეს გაიღო? აქ რა გვინდა? ხო, გასაღები. კარგი, ნო პრობლემა. ძმა, კაი, აი ეხლავე. მოდი, კაი, მოდი ჯერჯერობით გამოვთო სიმღერებს, აღარ გვინდა. მე ჩავთოთ. კარგი. აქ არ არიან, იმედია. უკვე დამინახა? სად ხარ ძმა? მან რა გინდა იქ ჩემი ადგილი? ეგ ძმა საერთოდ ჩემი ადგილია, მან რა ჯანდაბა გინდა? ხანძირა. რა უნდა მან? აი ჩემი მოვალეობაა მითი ავიღო ხორცი. რატო დავხვდი მაგ რამეზე? გრანი იმედია ზემოთ არ დავხვდი. წინასწარ მეტყველი ვარ. წამო, მოდი ფისო, მოდი. შენც ბაბუ. მოდი ბებო. ბებო, კარტოშკა შემიწვი რა და ბაბუ შენ კიდე ბებო კაი არაფერი მოდი. მოდით, კაცო, მოდით. მოდი, არა პრობლემა. არ მაქვს პრობლემა, მოდი. შედი აქ. მოკიდე ეს კარი. მე ეს მალე გააღე. გაიღე ბიჭო. კაი. გადი. გამანე ბევრ წამ. კროუბარი, კაი ეს აქ იქნება დავიმახსოვრ. აქ ხაყურე. ბიჭო, რატო ვინი წაიღე? ხო, შენზე მომავალ, შენზე. მომე ეს ლურჯი გასაღები ძმა რა. აი ხო. აი გრენსა და მითხარი. რა შევა? იმედია აქ არა მოვა, ხო გრენტვა? ხო გრენტვა. გრენტვა. რაც ქვია, იმედია აქ არა მოვა. აი სიმღერები ასწორებს, ამიტომ ვისაც არ გეწყენებათ იყოს ჩართული. ძმა რატო? ეხა ხო ოდი ბიჭო. კაი ხარ. კაი ბაბუ არა ეხა. ბანძი ბაბუ. ბრმა არის ბაბუ რაღაცა. მოდი. დამპალო, არაფერს თავი რო არ აქვს, მეგობრებო. გამომწერეთ თქვენ მანამ. აუ, მარა. აი, აქ არ უნდა შემოვიწყოვანო, თან კანის უნდა მიუძახუნო. უნდა დავკიტრო იგივე. აქ ჩადი რო არ დავიმახ. აი ეს გააქტიურებულია და იმან გააქტიურა წყალზე რო არ გადავიაროთ ეგ. შენი მისიაა რომ მისცე ხორცი. აი, როგორ გვიწერს ახლა ეს თამაში, ამას გეტყვით. შენი მისია ხორცი მისცე იმოობას, რომელიც ამათ ყავს. გრენი სულ ამოწმებს მაგ ადგილს. ფრთხილად იყავ. ეს ახალი რამე არის? ძმა მიხა შევამჩნი ის რა არის. აი მე გეტყვით რაზეც ვიძახი. ეს გავიდეს, ეს დამპალი მე. ხედავს? ძმა, ეგეთ კაი მხედველობაა. მაგრამ რა უნდა ძმა აქედან მეც რა ვნახავ. მიდი გახვალ, ხო, გრენი? ხო გახვალ. მიდი, გადი. წადი ბაბუასთან. იგულავე. მიდი. ტიპი იმენაო, ჩემი აჰა, გამარჯობა, როგორ ახარ? ცუდი დებილი ადამიანი რო ხარ? არა, ხო იცი ისე დებილი რო ხარ? ხო იცი? არ იცი? ხო, მაგრამ იცი რას გეტყვი? რატო არ იცი? რატო? მითხარი რომ დებილი ხო ხარ? დებილი ხო ხარ? კაი. გადი. ოღონ ეს გავიყვანოთ. მეტი არაფერი არ მინდა. ოღონ ეს გავიდეს. კაი, გავიდა? მომხორ შევწვანდი ახლა და შევჭამდი რა. მით ამან კიდე ობობისთვისო, კაი კაც. შენთვის შეჭამე ძმა მომხორს მოწამ. ნახე რა მაქვს? არა, გაჩი დაწყნარდი. მოდი წამო. შეჭამე. ძმა ხორცი ჭამი. ჩემი ძმა ხორცი ჭამი. ბიჭო, არ გამოშერდი. ეს აი ედრე გადიახო. ვახ! დანაირად ვხდი. კაი რა, რანაირად. აი რანაირად მოვკვდი. აი გავაგზავნე თამაში. აი ხა ვკოჭრობ ნახე. კაი, ოკ, შეიძლება აქ წავიდეთ, ხოცა რაც უნდა დავდებართ ჩვენი. მაიმე. კარგია, აქ პედლოკ კეი უნდა, ხო? ამ ტიპი წინასწარმეტყველი ვარ, ბიჭო, რა ჯანდაბა მჭირ. ხო, ვიცი, გასაღები რო გინდა. აი შე პატრონს შენ გამკეთებელს. დედა. ტიპი აქ რატო ჩამოდის? სულ აქ ჩამოდის ეს ბაბუა. წაიღობა. ანუ აქ ხო შემიძლია პრინციპში შესვლა. ძმა, რატო ვარ? წინასწარმეტყველი. აი. მე აქ არ ვარ, ნახე. მოიცოდე. აი, აქ ეხლა დამნახო? რო შევედი. ტიპები წინასწარმეტყველები არიან. ყველა მხედავ. აუ, აი ეს კაი გრაფიკა, ეხა რო წავიდეს, გამიხარდება. შეგენაცვალე ბაბუ. ნახვალ ეხა ბაბუ ზემოთ. თუ არა, მიდი. ხო, ადი, ზემოთ, ადი, ნერვიულობ. ხო, всё, კაი ბიჭი. კაი კაცი, უბრალოდ. აგე ბიჭო კაცი. აგე. აუ, მითი მინდა. ბიჭო, მითი კი. ან ძმას დაუდე და რატო არ ჭამდა? Save case იქ ყრია. სადაც იმ მაიმუნმა ჩავარტყა. შემიძლია მოვპარო. იქ არის აბა რა. დებილი. ეხა გრენი აქ დამხვდება, ნახე. კაი. იმედია გავაფუჭე ჩემი წინასწარმეტყველობა, იმედია. აი, მითით აგერა, ვაუ. იდეალურ თამაში. Yes! კარგი, არავინ არა. რაც ისე მიხარია რომ არის. აქ ვოჭორი რაღაც უდაბნოა ხო? ხო, რა თქმა უნდა. აი, ადი რა კიბეებზე რა. რა რანაირ ჩამოვარდი ხარ გამომოსჭერო. კაი, აქა ვილი. ნახეთ. აი, აქ არის ვილი, ვინც არის რო გახსნით. ვილი არის ვამპირი. ვინც არის იცით? ეს weapon key. უპო! ეს არის ვინც არის იცით shotgun-ის გასაღები. აუ, ეს ბიჭო. მეხადავება ეს კრენი რატომ თქვა აი სიო, მაგრამ ვითომ გხედავს, კაი, ლუკა და კაი. ჩაი. მაინც მე რა ხო უკვე ნისებში იცი რას ვიტყვი. შემიძლია იქიდან თუ მitholi. ანუ ამას ძალაყინი უჭირავს მას ხელში, ანუ იგივე crowbar. აუ ეხა მიხვდება იქიდან ხო? ვა, ტიპი წინასწარ მიტყველი, რატო? რას გადავეკიდე მაგ სიტყვას არ წავიღე ტომი. ანუ ხო, გამარჯობა როგორ ხარ? მილოცავ ახალ წელს, ანუ კაი გამორთოთ სიმღერები მისღერებაც. კარგი, იმედი აქ არ იქნება. კაი ეხა, წყნარად იყავი. აი გავიდეთ. ანუ ბიჭო, მუღამი არა აქ რა. რანაირად უნდა დავხურო, არაფერი არ ვიცი ძმა, მე აზე არ ვარ. გაჩეურზა. აუ არა და რა ადვილია ბიჭო. ერთი რაღაცა გვაქვს საპოვნი, თორე ეგაა ყველაფერი. არა და რა ადვილია ბიჭო. ანუ გამოშტერებული რო ვარ ხო იცით? ძმა რა. Oh my god. ამას აქ რა უნდა? ბაბუ აქ ხარ ბაბუ? ბაბუ ხო აქ ხარ? არა, კაი ხარ ბაბუ, მიყვარ ხარ ბაბუ. აი ბაბუ შეიძლება გავიარო? კაი რომ მივკეთო ხო შეიძლება? აი ბენზინიო ჩემ. ბაბუ აქ ბენზინი რატო დავამატე? ტიპს ძინავს. გაიგე? გაიგებდა რა. აი გრენი მოვა ეს არა. ეს წაცი. აბა რა ბიჭო. Oh my god. Hell no, what the fuck man. კაი, მინდა ყველაფერი მინდა მეორე სართულზე გავაკეთო, იმიტომ საჭიროა. კაი, თუ ჟები არ გამოვაღე, თამაში მიზანი არ აქვს. მიდი აქ შემიძლია ოჯახში შესვლა. ხო. იმენა გრენი ერთია, აბა რა ბიჭო. მადლობა რომ შემიძლია. კაი გრაფიკები აქვს გრენის, არა აქვს ცუდი ეხლა. ვერ ვიტყვი ცუდი რო აქვს. მაგრამ ვიტყვი რომ არც ისე კაი გრაფიკა აქვს. არა, რა რეალისტური. აი ეს მჭირდება შოტგანი. ანუ სად იყო ეს დამბალი? ბიჭო, ანუ ტიპი ტელეპორტაციას აკეთებს რო ძინავს აქეთ. ტელეპორტაციას აკეთებს და მერე მემკლავს. მოდი მოვიხოდეთ უფრო, ვინც არ გინდათ, ჩავთოთ სიმღერა. ეხა ყურე ამათ, რა უკნა. გაულპობ სახეს ამ დებილებს. ადექი რა, იმენა 2 საათი არ გება ტიპი. ეს გააღე. რატო უნდა გავაღო ეგ კარი ვერ? აი ყველას ცუდ წამება ეგ აი ნეტა არ არსებობს სინამდვილეში. უფ, მაგრამ კარებებში გვსვამენ და კარებებს აქ ნემსები და იქ გერჭობა მოცილში და მკვდები. დამბლები. ნაყოფი. გამარჯობა გრენი, გინდა ვითამაშოთ? რა ბანძი იყო ტიპი ვერ მიხედავ. Hell no, what the fuck man? იხა რა უკნა? პრინციპში შემიძლია. ეხა ნახე, ტიპი. რომ მოვატყო, მოდი წამ. ეხლა ეს შე რა გიქნა აზე არ ხო. წამოდი ბიჭო რა გიქ. აუ ბაი რა. აუ, კაი, მაწუხებს სიმღერა, ამიტომ მოდი გამორთოთ რა გადაგშენია. კარგი. ძალიან ცუდი დასასრული იყო და რას ვამბობ ძმა? ხო, გავგზავნეთ. რა გადაგჩენია? აი ეს ბოლო ხელია ბოლოც და The Last Day დაიწერა ალბათ მე ვერ ვაქცევდი ახლა ყურადღებას. აი გერანი ვიცი სადაც იქნება და გერანი პა. სურათები არ ჩამოვაგდე, იმედია. აუ ეხა რა უქნა, პრინციპში ეს მაგარი. აი რა მინდა ეხლა ნახე. მოთახში მინდა ეს თოფი რაღაც. აქვთ რატო? ზაირ კაცას მინდა. აუ ვაი თქვენ საწყლებურად ეხლა მე დავიცვი. ზაირი ოთახში. იმედია ოთახი თავისუფალი იქნება რაღაც ჟანგიანი რაღაცები. რაღაცები. აუ რა მაგარია ძმა, იმენა ტიპს გადასვლა შეგიძლია. სადა აქ თოფი რო იყო? აი რა დაგერხათ? მოდით ბიჭო. თხილად იყავ. გრენი! გრენი აქ ხარ? ბებო სად ხარ ბე? ბებო სად ხარ? გრენი? შენ აზე არ ხარ რა დარხეული გაქვს? კაი ვიცი რომ გაცოცხლდები, მაგრამ შენი დედავადი. იმავაცილე ტყუილი. What else? Safe key ეს გამო. რა გინდა ძმა შეტრიალდი რა უკან. ძმა hide and seek უნდა ეთქვა და hide and seek. დამა რაჯექში. ხო და ეხლა ეს უნდა ვესროლოთ მეგობრებო, იმ დებილს. ბაბუ აიღე, ბაბუ ეგრე გინდა. აჰა. ეხლა სად მიდიან? ზუსტად ორნი არიან და ორი ტყვია აქვს. ორი ტყვია გვაქვს. კარგი. იმას დინოს და რა დაერხა. აზრზე არა. 2 წუთი და 30 წამი. 2 წუთი ნახევარია გაჩხილდები. ბაბუ. ბაბუ სად ხარ რა მოდი? იგი? ის ხარ? ტიპს ვესროლე ბიჭო. რა? ტიპს აი ხა ვერ დაინახე თუ ვესროლე? რა უსამართლო თამაშია ბიჭო. კაი ეს გამორთეს თუმცა ერთით. ანუ ესეთი უსამართლო თამაში რატოა ვინ შეგ? აი, ეხა იცი რა უნდა ვქნათ. ეს დააგდიო. აქ უნდა მოვიტანოთ. Door handle ეს გვჭირდება, ეს გვინდა. ეხა გამახსენდა რა შეგვინდა. აი, იმედი აქ არ იქნება. აქ არის, კაი. ეს შეაითრე. ეგა, всё. კაი. არა გვინდა, ქაინინ კუტერი გვინდა მეორე სართულზეა. რა თქმა უნდა, მეორეზე არა გრენი პრინციპში. გრენის ვერ ვხედავ. დიას ფიცავ. ოუ. ო. კაინინგ კუტერი აი აქ არის. ო, ტიპს არც მახსოვს სად დავაგდე, მართლა ვამბობ. ბიჭო! აი ხა რა უქნა? აქ არის. კარგი. ეს ჩამოვაგდოთ აქ. ხო და ადი ზემოთ, აუ მაგრამ ბომბი რო გვინდა? აი რა უქნა მაგას? ხო მაგრამ ბომბი გვჭირდება, კაი მაინც ადი რა. აბა იქნებ რა იცის. ეგა. ღმერთო მადლობა შენ, კაი ეს და აქ არ ვიცი რა ხდება, მაგრამ აი არაფერი არ მინდა ძმა. ეს გვინდა რა ქვია შოტგანი. ამ პრინციპში ეს განი შეგვიძლია ავიღოთ. მაგრამ მაშინ ესენი არ იყვნენ. არ მოვიდნენ, უფრო სწორად. აი. ვაიმე, კაი ვარ, რო არ ჩავხტი. ბიჭო. მინა ტიპი აქ იყო. გადი, ჯერ კარგად გავიდეს და მერე. მახედადო თუ რა ჟანება ქნა? ტიპმა კარი დადო. აი, ვაიმე. ვაიმე და ადი. ადი. ოი რა გადავში, კაია, კაი. სად მივდივარ? აუ აქ ის უნდა იყოს. იეს! აი დახურული გვაქვს რა ეს თამაში. კარგი. ის სად არის ამის ტყვია ეხლა იქ მაინტერესებს. აი აქ არის ბომბი. ყველა შემიძლია ავაფეთქო გრენი. გამომარდება ვინმე ვამპირი. ეს როგორ შემიძლია ათროუ და აფეთქდება იგრევ. კარგი ეხლა ნახე. არა. აი ნახე ტიპებს რა გაუჩალჩო, აზი არ ხართ. ანუ უბრალოდ უყურეთ. კაინინ კუტერი აიღე. ეხა უყურეთ რა გაუჩალჩო. აზი არ ხართ. აი დედას ფიცა ვარ აზე არ ხართ ორ წამ. აბა რა ბიჭო. ანუ ორ წამ მეგობრებო დამელოდეთ გთხოვთ. ეს რა არას. გლოვა ყველაფრისთვის არა. მოიცა. იყოს ეს რა. აი რა გადაგჩენია დავიწყოთ. აი აქ ჩავაგდებ. ჩადი. ეხა უყურეთ. ანუ ბომბს ჩაუგდებ რა. აიდი. მოდით რა. მოდით რა, გთხოვთ. მიდით რა, მოდით. ორ წამ მეგობრებო, გთხოვ მოვიდნენ რა ბანდები. ძმა დავაგდი და რატომ მოვიდნენ? არ გამომაჩნდება. ანუ დავაგდი ბიჭო და ტიპები არ მოდიან მეგობრებო. რა ვქნა გავრისკო? იგი მოდიან. გონი. ბიჭო მოდი. ჩადი რა. ეგეში კროუბარი სად მაქვს? რო? ბანძია. ხო ბანძია მეგობრებო, დაწერეთ კომენტარებში. თუ ბანძია, აი ჩავიდეთ. ანუ ეხლა მინდა გრენი გამოვიძახო ძალიან. გრენი აქ მომოდი რა. სად არის ტიპი? აი ზადი. არ ვიცი სადა და არც მაინტერესებს. კარგი, ეხლა უყურე რა უნდა ვქნათ. ბოლო რაღაც მჭირდება. აი ბოლო რაღაცა მინდა, აი ბოლო რა. ოღონდის შემისრულს. მოდი. აი ეს მინდა, აი ბოლო რაღაც მინდა და ვსე მეტი არაფერი არ მინდა. ხო, ბოლო გამაკეთებინეთ რა. ბოლოა ძმა. და შეგეშვები იმენა. გეფიცები. გეფიცები შეგეშვები, ოღონდ აი ეს გამაკეთებინეთ, მეტი არაფერი არ მინდა. ანუ hide and seek თუ hide and seek. ვერ გავიგეთ მაგ. ტიპმა hide and seek-იო ჩემი. ეს აიღე თოფი. ეს თოფი მჭირდება იმენა მაგრად. ეს თან ბოლო დღეა რა ვინც ერთით. აიღე. დავესრო იმენა ტიპს. ანუ, კაი, მოდი რა გრენი გთხოვ. არ მოდის ტიპი, გავრისკო. გთხოვ, მოდი რა. გრენი! გთხოვ, გრენი მოვიდეს მეგობრებო რა მექენით. ვერ გავრისკავ, შანსი არ არის. მე ჩადი. მალე. ეგა. დად. კარგი, ეხლა ჩვენი აუ, ის არ ჩამომიგდიო. არა უშავს. არა პრობლემა. აქ მინდა მოვიდეს უბრალოდ მეგობრებო. მოდი. ბაბუაც მინდა მაგას მოყვანო. აი ეგრე. ბაბუა სად არის? კაი, ეგ არ გვაინტერესებს ახლა. ჩვენ გვაინტერესებს აი ეს რაღაც ქოგვილი. აი სად არის ქოგვილი? ჩა. არა, ბიჭო, ბოლო დღეზე. არა, პრინციპში, ნახე ახლა რა ხდება. The last day დაიწერება რა. არა! მეგობრებო, დარხეული გვაქვს. აუ, რანაირად მოგვიგე. კაი მეგობრებო, ნუ მოკლედ სულ ეს იყო და კაი მინდა ყველაფერი პირველ წელზე ვცადო. ანუ დახურული მაქვს ეს რამდენჯერ მაქვს დახურული, არხზეც მიდევს, ამიტომ გადადით დანახეთ. ხო და ბოდიშით, მაგრამ აქ უნდა დაგიმშვიდობოთ და აბა კარგად. აი და რა კარგად დავიწყეთ. შემეძლო და მეხურა. ის ბაბუა რო არ გამოჩენილა, რაც მე ნახეთ. ამ ტიპი სად იყო? აი კარგად.